საკომუნიკაციო ბაზარი მასშტაბური ცვლილებებისათვის ემზადება საქართველოში 6 ნიშნა სატელეფონო ინდექსები 7 ნიშნა ნომრით უნდა შეიცვალოს. პროექტის დამტკიცების შემდეგ ყველა თბილისელის ლოკალური ქსელის ტელეფონის ნომერს წინ კიდევ ერთი რიცხვი დაემატება. ედაბორიოთკი ესესი მთელს საქართველოზე გავრცელდება. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის პროექტის მიხედვით შეიცვლება საზღვარგარეთ და მობილურზე დარეკვის წესით. ჩვენი კორესპონდენტი ლაშა მიქაძე მუშაობდა თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ლაშა, გისმენთ. Satelecomunicațiile bazate დაგეგმილი ცვლილებების შესახებ დღეს მხოლოდ ჩვენთვის ქრონიკისთვის გახდა ცნობილი. Შესაბამისად დავინტერესდით, როგორ მოხდება საქართველოში სატელეფონო ზარების განხორციელება და მიმოქმედებს თუ არა სიახლე ტარიფზე. 6-ის ნაცვლად 7 ნიშნა სატელეფონო ინდექსი, მალე საქართველოში დარეკვის წესი შეიცვლება. ახალ სატელეფონო ინდექსზე ჯერ თბილისი, მოგვიანებით კი მთელი საქართველო გადავა. შესაბამისად დედაქალაქის და რეგიონების ნომრებს შორის სხვაობა აღარ იქნება. მსხვილმა სატელეკომუნიკაციო კომპანიებმა ახალ სისტემაზე გადასასვლელად მზადება უკვე დაიწყეს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს 50,000 აბონენტის გადართვა ანალოგური სისტემიდან ციფრულ სისტემებზე. Там холот ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი ახალ ნუმერაციაზე გადასვლა. Ახალი ნუმერაციის სისტემა ფიქსირებულ ტელეფონებთან ერთად საერთაშორისო ზარებს და ფიჭურ კავშირგაბმულობასაც შეეხება. მობილურზე დარეკვა 8-იანის ნაცვლად 5-იანით იქნება შესაძლებელი. უცხოეთში ყველა ტელეფონიდან ზარი კი 2-0-ით განხორციელდება. მიუხედავად იმისა, რომ ახალ ინდექსზე გადასასვლელად ცნობილ კომპანიებს რემბრენდინგისთვის დამატებითი თანხების გამოყოფა მოუწევთ, ცვლილებებზე ყველა თანხდება. Ჩვენიშნა ნომრები და 00 საერთაშორისო ინდექსი მიღებულია მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. თქვა ამ მხრივ მისასალმებელია ეს დღესდღეობით გლობალური ერთი, ანუ დგას ნაბიჯებს რათა მოემზადოს ამ ჩვენიშნა რესურსზე გადასასვლელად. Კიდევ ერთი სიახლე პორტაბელურ ნომრებს უკავშირდება. ახალი ნუმერაციის ამოქმედების შემდეგ მომხმარებელ საშუალება ექნება ფიჭური კავშირგაბმულობის კომპანია ისე შეიცვალოს, რომ მობილური ტელეფონის მოქმედი ნომერი შეუნარჩუნდეს. ვარაუდობენ, რომ ეს ცვლილება მობილურზე საუბრის ტარიფის დაწევასაც გამოიწვევს. Ყველა სიახლეს და ინიციატივას, რომელიც დადგენილ ნორმებს შეესაბამება, მივესალმებით. Მით უმეტეს თუ ის კავშირგაბმულობის სფეროში კონკურენციას გააჯანსაღებს და კომპანიებს დამატებით სტიმულს გაუჩენს. Ახალი ნუმერაციის სისტემის ჩამოყალიბების იდეა მარეგულირებელ კომისიას ეკუთვნის. მიზანი საკომუნიკაციო ბაზრის გაუმჯობესება და მსოფლიო სტანდარტებთან მაქსიმალურად მიახლოვება. მით უმეტეს, რომ საქართველოში სანომრე რესურსების ამოწურვის საფრთხე არსებობდა. Ადრე თუ იყო ქსელზე ორიენტირებული ნუმერაცია, ახლა დებულები განსაზღვრულია უკვე მომხმარებელზე ორიენტირებული ნუმერაცია, როდესაც ეს სააბონენტო ნომერი მოიცავს როგორც ინფორმაციას მომსახურების სახის შესახებ, ასევე მინიმალურ ინფორმაციას ტარიფების შესახებ. Სატელეფონო ნუმერაციის ცვლილებების პროექტი უკვე მზად არის. ბოლო დეტალები სპეციალისტებთან ერთად დაზუსტდება და დასამტკიცებლად მთავრობას გადაეგზავნება. საქართველოში ახალი სატელეფონო ინდექსი სავარაუდოდ სექტემბრიდან ამოქმედდება. Კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ამ თემასთან დაკავშირებით საგანგებო სხდომა უახლოეს დღეებში გაიმართება და სწორედ ამ სხდომაზე მოხდება ახალი ცვლილებების პაკეტის პრეზენტაციაც.